ან დროდადენი მე ამ მოცანა გავაკეთოთ კუთხეებზე, კუთხების ფონაზე. ამ მოცანაში გვეუბნებიან რომ ქვემოთ მოცემულ ფიგურაში AB და CD მონაკვეთები არიან ერთმანეთის პარალელური, ანუ AB და CD არიან პარალელურები. ახლა მე რომ მოვდგე და გავაგგრძელო ესენი წრфеებად, აკეთე იქით. მაშინ შემიძლია აღვნიშნო რომ ეს წრფეები არიან ერთმანეთის პარალელური და შემდეგ თუ აი ამ მონაკვეთსაც გავაგგრძელებ ეს წრფედ ა დემონაკვეც ცოტა ნაცნობ სიტუაციას დაინახავთ. როგორც აბ და ცდ პარალელური წრფეები და მათ იმკვეთი ა დე წრფე. მაშინ შეიძლება თქვა რომ აი ეს კუთხე ტოლი არის აი ამ კუთხის, ხო? ანუ ეს თואрис x + 40, ესეც იქნება x + 40. ანუ შესაბამისი კუთხები გამოდიან ეს ორი კუთხე. ახლა აი ამურ კუთხეს რომ დაუკვირდეთ ერთმანეთის დამატებითი კუთხები არიან ესენი, ვიდტომ რომ 180 გრადუსსადგენენ, ანუ გაშლილი კუთხეს. და ამიტომ შემიძლია დავწერო, რომ x - 40-ის, ანუ აი ამ კუთხეს, დამატებული x + 40, ანუ აი ეს კუთხე, უნდა იყოს 180 გრადუსი. ეს უარყოფითი და დადებითი 40-ები გაქრებიან. დამრჩება რომ 2x არის 180-ის ტოლი, ანუ x-ი ტოლი გამოდის 90-ის. ამიტომ სწორი პასუხი გამოდის დ. x-ის მნიშვნელობას გვეკითხებოდნენ და x-ი გამოგვივიდა 90. შემდეგ, ხუთ კუთხეში და კუთხეების გრადუსული ზომებია 2x, 6x, 4x - 6, 2x - 16, 6x + 2. რისი ტოლი არის ყველაზე დიდი კუთხის გრადუსული ზომა გრადუსებში? ახლა უნდა გავახსენოთ ხუთ კუთხეში და კუთხეების ჯამი რა არის, ხო, იმიტომ რომ ეს ხუთი კუთხე, ხუთი კუთხის გრადუსული ზომა ჯამში მომცემს რაღაცა რიცხვს, რომელიც არის ნებისმიერი ხუთკუთხედის შიდა კუთხეების ჯამი. აი ხოლმე არ გახსოვთ, ყოველთვის შეგიძლიათ აიღოთ უბრალოდ რაიმე ხუთკუთხედი, ანუ დახაზოთ. ნებისმიერი ხუთკუთხედი და შემდეგ დაყოთ ეს ხუთკუთხედი სამკუთხედებად, მაგალითად, აი ასე. აი ხოლმე ეს დავყავი სამ სამკუთხედად და ვიცი რომ თითეული სამკუთხედის შიდა კუთხების ჯამი არის 180 გრადუსი, ანუ 1 2 და 3-ის ჯამი 0-ეს არის 180 გრადუსი შიდა კუთხების ჯამი. ანუ გამოდის რომ ამ ხუთკუთხედის შიდა კუთხების ჯამი არის 3 გამრავლებული 180-ს რაც არის 540. ესე იგი, გამოდის რომ აი ამ შედა კუთხების ჯამი უნდა უდრიდეს 540-ს. მოდი, ნახოთ, რა არის ჯერamati ჯამი და მე გავუტოლოთ 540-ს. ესე იგი, 2x-ს დამატებული 6x-ი, დამატებული 4x-ს - 6, დამატებული 2x-ს - 16 და დამატებული 6x + 2. Ну, საბოლოოდ ეს იქნება ყველაზე დიდი კუთხე, იმიტომ რომ 6x+2 არის, 6x-10a 4x-6-2x-12, 16z-10a 2x-10a. აშკარად ეს უნდა ვიპოვოთ, ამას გვეკითხებიან. ანუ აი, გვეკითხებიან ყველაზე დიდი კუთხისა ხო? ამიტომ ამას ვეძებთ. მაგრამ ჯერ ნახოთ x რა არის. ესე იგი, ესენი რომ შევკრიბოთ ახლა, -6 და -16ა -22, +2 არის -20. ამათი ჯამი იქნება რამდენი? 268, 8 და 4, 12, 12 და 2, 14, 14 და 620. ესე იგი 20x - 20. და ეს ვიცი რომ უდრის 540-ს, ხო? ეს უნდა უდრიდეს 540-ს. ახლა თუ ასეა, მაშინ აა 20x უნდა უდრიდეს 560-ს და x-ი უნდა იყოს 560 შეფარდებული 20-დან, რაც იგივეა, რაც 40 და 46 16-ი გაყოფილი 2-ზე, ხა, ნულები ინკაკრება. რაც არის 28, ხო? 28 არის. კი, 28. ესე იგი, გამოდის რომ x არის 28. ახლა უნდა ناخد მაშინ 6x + 2 რა იქნება? ჯერ უნდა ناخد 6x რა იქნება, ხო? 6x აა და წერად ადმინა პრინციპში. 6x იქნება, x იქნება უბრალოდ 28 * 6. ესე იგი, 28 უნდა გავამრავლო 6-ზე. ეს რა იქნება? 48 * 4 = 45. მიახსორე 12 * 4 = 16, 168. ესე იგი, გამოდის რომ 6x არის 168 და 6x + 2, აი ეს, 6x + 2, რასაც ვუძებთ იქნება 168 + 2, ანუ 170. ესე იგი გამოდის რომ აქ სწორი პასუხი არის გ, 170 არის ყველაზე დიდი კუთხის градуსული ზომა градуსებში. შემდეგი რისიტოლი არის x-ის градуსული ზომა. Ну, акац, sqlalchemy-ს არის ხოლმე ესეთი ამოცანების ამოსხნა, უბრალოდ random-ზე წესი უნდა გვახსოვდეს. კერძოდ ის რომ რადგან აი ეს კუთხე არის მარტი ეს ნიშნავს რომ აი ეს კუთხე ახლა რაც დავხაზე მოდი 4 წელს გავაკეთებ რატომაც და აი ეს 36° ჯამში უნდა იყოს 90° ანუ ეს თუ არის რაღაც y მაშინ y-ს დამატებული 36° ტოლი უნდა იყოს 90° ნუ გრადუსებს არ ვაცერ უბრალოდ აა იმიტომ რომ ესენი არიან ერთმანეთის კომპლემენტარული კუთხები, კომპლემენტარულებს უწოდებენ ხოლმე. ნუ ვიცი რომ ჯამი არის 90 ამათი. ახლა ماشي y-ი აქედან გამოდის 90 - 36, რაც არის 54. ანუ გავიგეთ რომ y-ი არის 54°. ახლა შემდეგი, რასაც უნდა დაუკვირდეთ, არის რომ აი ეს კუთხე და მოდი აღარ უნდა 700 რკალი, 2''-ს ამ ოფინებ, მაინც სხვა ფერია. ეს კუთხეა 88, ამას მომიદેდა როგორც Z. Z და 88? ჯამში მაძლევენ 180 გრადუსს, ანუ დამატებითი კუთხები არიან ერთმანეთის, ხო? ამიტომ მოდი დავწეროთ 88 + Z <?noon> = 180 და მაშინ Z იქნება 180 - 88, რაც არის 92 წესი, ხო? 80-ი რომ გამოკლო 180-ი, გამოკლო ხო? ესე იგი ეს არის 92. ამიტომ მოდი Z-ის ნაცვლად უბრალოდ დავწერ 80 და 12° და ახლა რა გამოვიდა? გამოვიდა რომ x + 54 და + 92 უნდა იყოს 180, იმიტომ რომ სამკუთხედში ვართ, ხა? შიდა კუთხების ჯამი უნდა იყოს 180. ამიტომ 54-ს დამატებული 92, დამატებული x = 180. ახლა ამათი ჯამი არის 146, იმიტომ რომ 54 + 90 არის 140 + 4 და 2 არის 6 + x = 180. და x პოლიგამოდის 180 - 146, რაც არის 34. და აი, ა გამოვიდა სწორი პასუხი. 34 ყოფილა x. შემდეგი. გვაკითხებიან კუთხე wzx-ის градуსულ ზომას. მოდი, ნახოთ ჯერ რაას გაკითხებიან. wzx-ის აი, am-ს გაკითხებიან. ახლა, რა ვიცი, ვიცი რომ ეს კუთხე და აი, ეს კუთხე იქნება ერთმანეთის ტოლი, იმიტომ რომ yw და xv არის უბრალოდ ერთმანეთის გადამკვეთი მონაკვეთები, ნუ ეს სخيვია რეალურად, მაგრამ რავი, სخيვი და მონაკვეთი კვეთენ ერთმანეთს. તો ვიცი რომ ესენი არენ ერთმანეთის ტოლი, იმიტომ რომ ვერტიკალური კუთხები არიან, ამათ ვერტიკალური კუთხები ეწოდებათ. ასე რომ, თუ ვიპოვე აი ეს კუთხე, აა YZV, მაშინ ვიპოვე WZX. ეხლა რა ვიცი კიდე? ვიცი რომ YZV სამკუთხედიცაა. ამიტომ ამ სამი კუთხის ჯამი უნდა იყოს 180 გრადუსი, ესე იგი 52-ს რომ დაუმატოთ 52 და თაუმათოთს აი ეს უცნობი კუთხე, მოდი ამას დავარქვათ YZV, ზეგინ. აა градуსული ზომა კუთხისა YZV, ანუ e YZV, ხო? ეს უნდა უდრიდეს 180-ს. ახლა ამათი ჯამი რა არის? 90 და 224, 94, ხო? 94-ს პლუს ამისი градуსული ზომა YZV-სი არის 180. ანუ градуსული ზომა y z w xin gamodis amas gamoklobuli 94 rats aris 96 eseki gamodis rom ai gamo 98. 98. 98. 98. A, nu, s gamowi da 96 gradusi ratgan uchi rom es ami stoli eseki esats gamowi da 96 gradusi anu w z x is gradusuli zoma aris 96 gradusi da modi bolo amo tsana iqos es risitolia tsieri 6 kutkhidis gare kutkhis gradusuli zoma ეხლა რადგან CSR 6 კუთხედია, რადგან მეუბნებიან რომ CSR 6 კუთხედთანაც აქვს საქმე, ეს ნიშნავს რომ ეს არის ტოლ გვერდა და ტოლ კუთხე 6 კუთხედი. ამიტომ მოდი დავხაზოთ ეგ. ნუ, ცხადია ეხლა იდეალურად ტოლ გვერდა და ტოლ კუთხე არ გამომივა, მაგრამ არაუშავს ვიგულისხმოთ რომ არის. ესე იგი ვიცი რომ ეს კუთხეა უდრის, ამ კუთხეს უდრის, ამ კუთხეს უდრის, ამას უდრის, ამას და უდრის, ამას. კი ბატონო. ნუ ვიზუალურად არ აღარათ, მაგრამ არაუშავს მაგას. კარგი, ეხლა მოდი ალგეთ და ისე დავყოთ ეს ექვსკუთხედი, სამკუთხედებად ხო? ცოტა უკეთ რომ უკეთ რომ გავერგოთ. ანუ აა მოდი და ამასაც თქვა ცოტა. ეს იქნება 1, ეს იქნება 2, ეს იქნება 3. კარგი, ბატონო. ეხლა რა ვიცი, აი მაგალითისთვის რომ ავიღო, აა ნებისმიერი კუთხედი თქვათ აა აი თქვათ, ავიღოთ. აი ეს კუთხედი თუნდაც. ეს კუთხედი რა გამოდის? ეხლა რადგან ვიცი რომ შიდა კუთხების ჯამი უნდა იყოს 180. ვიცი რომ აქ მაქვს 180 ეს პირველი, ეს მეორე, ეს მესამე და ეს მეოთხე. ანუ სამკუთხედებში შიდა კუთხების ჯამი ვიცი რომ 180-ია. მაშინ 6 კუთხედში შიდა კუთხების ჯამი ყოფილა 4 გამრავლებული 180-ზე, რაც არის 720 და თუ ასეა, ანუ თუ 6 კუთხედის შიდა კუთხების ჯამი 720-ია, და ამ დროს მე მაქვს წესიერე 6 კუთხედი, სადაც ყველა კუთხე ერთნაირი თვისოლია. მაშინ ეს კუთხე, როგორც ნებისმიერი სხვა კუთხე იქნება, ამისი მეექვსედი. ანუ სხვაგარად რომ ვთქვა, 720, რომ გავყოთ 6-ზე, ეს იქნება თითოეული კუთხის გრადუსული ზომა, რაც უდრის 120-ს. ანუ გამოდის რომ აი ეს წિતელი კუთხე არის 120° და თუ ეგ გავარკვიეთ, თუ ვიცით რომ ეგ არის 120°, მაშინ უბრალოდ ეხლა ათგდეთ და gara კუთხე ვიპოვოთ. gara კუთხე იქნება ეს რომ დავაკრძელო, ასე. какой кут х икнева аям циттели кутхис даматебити кутхе რომელიც 180° მომცემ სამ цител кутхესთან კომбинаციაში. ანუ სხვაგარად რომ თქვაც, აям 120° რომ დავუმატო ჩვენი ეს რაათი x უცნობი кутხე, ეს უნდა უდრიდეს, ეს უნდა უდრიდეს 180°, მეტნო გაშლილი кутხეა, ხო? ესე იგი x ტოლი ყოფილა 60° -ს. ანუ გამოდის რომ 60° არის ა წესიერი აქვს კუთხეების გარეკუთხის градуსული ზომა